მომხრევარო მაშენდეს იმიტომ რომ საჭირო აი ზუსტად იმ ადგილას სადაც პატრიარქმა ბძანა უძმენდესმა საჭირო აი იმიტომ რომ მორწულია მართლაც ის მიწა ولا كريستيانو والله موصادينهوليا يمسارو აღესულა ესე დიდი მოვლენა და არ აქვს მეც სახელობის ტაძარი ამაზია ლაბარაკი. დიახ, ბევრი ტაძარი გვაქვს, მაგრამ ასეთეს ქართულის სახელობის ტაძარი საჭირო და აუცილებელი. ასაკითხია იმ ასე ვთქვათ გეოგრაფიულ ლანდშაფტურ სივრცეში როგორ უნდა მოთავსეს ადნა აშენდეს. ხო, ეს იქ მინდა გადაწყვეტეს მე ძალიან ბევრჯერ გავამიხოს პროტესტი იმ ძაბრებთან თუ რაღაც უცნაურ შენობებს დაკავშირებით, რომელიც რიყაზე შენდება. მაგრამ არასოდეს და პირი არ გამოგეს პროტესტი პირი მომხრევა ძალიან მწოს პარკი რომელიც რიყის პარკსაკით გაშენდა ძალიან კარგია ბევრი ადამიანი მიდის ისვენებს იქა შესაბამისად იმ პარკში ტაძრის აშენება არ გამოვა ამიტომ მოედნის მიმდებარე ტერიტორიაზე იქ არის რამდენიმე ესეთი ადგილი სადაც აბსოლუტურად შესაძლებელია რომ ძალიან ლამაზი ლანდშაფტურ სივრცესთან შესაბამისობაში არქიტექტურული ასახვის მქონე ლამაზი ქართული ასე თქვით ხუროთმოძღვრების ნიმუში აშენდეს